მანამდე სანამ ნინუცა ამას იზავს, გვანახე რა გაცვიო ფეხზე. გუგას ფეხსაცმელი. გუგას ფეხსაცმელებით, მაგრამ დასველდნენ იმაში, რა ქვია, გამოქვაბულში. ამას უკვე ვლოგში ნახავთ. წავიდა. და ნინუცა ეს რაღაცა არა, ნინუცა ეს რაღაც არასწორია რა. ჰა? არასწორი რანდო მაიწერა. მკაცრად ერთ წამსაც და. რა შვები, ნინუცა მოგვიყევით, ნინუცა შევიდა არასწორ რენდომაიზერში თუ რაღაცაში და ეხლა მოძებნის სწორს. ამ დროს ჩვენი მეგობრები, რომლებიც მთელი დღე დაგვყვებიან, გვტევიან მშივრები და გველოდებიან ჩვენ გათამაშებას, ანუ თქვენ გათამაშებას რა. აქეთ არის კიდე გველოდება იმერული ხაჭაპური და ამბები და ბავშვები, მშივრები, ერთი სული აქვთ, როდის გაათამაშებს ნინუცა.